Türkiye, Azerbaycan, Gürcistan Savunma Bakanları dostluğun, kardeşliğin bir yansıması olan Çarşaş Türkiye Silahlı Kuvvetleri'yle Azerbaycan Silahlı Kuvvetleri hem de üç taraflı özellikle ben gelirme istiyorum ki artık dördüncü günde Bogi Salmebit, Minda Pirol Rikşi Kansak Utrebuli, Madloba Utra ჩემს თურქ კოლეგას, ჩემს მეგობარს. ასეთი მასპინძლობისთვის, გულთბილი დახვედრისთვის და მისი გადაწყვეტილება, რომ ჩვენი შეხვედრა შემდგარიყო მის მშობლიურ კუთხეში, კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს მეგობრობის განსაკუთრებულ ატმოსფეროს, რომელიც ჩვენ შორის უპევს და არა მხოლოდ ჩვენ შორის, არამედ ჩვენს ქვეყნებს შორის. ვგრძნობ დიდ სიყვარულს, რომელიც თქვენს მიმართ აქვთ ამ რეგიონში, ბატონო მინისტრო, და ვგრძნობთ ჩვენს სტუმრები ამ სიყვარულს, როგორც თქვენი მეგობრები ამ რეგიონში, და კიდევ ერთხელ ამისთვის დიდი მადლობა. ჩვენი თანამშრომლობა არის მართლაც სამაგალითო რეგიონში. ჩვენ ვართ სტრატეგიული პარტნიორები, ამიტომ რეგიონში ყველა პროექტის, იქნება ეს ენერგეტიკული, სავაჭრო თუ სხვა სახის განხორციელება, დიდწილად არის სწორედ ჩვენი თანამშრომლობის ხარისხზე დამოკიდებული. და თანამშრომლობა უფრო და უფრო ფართოვდება, რაც დღის ეს რიგში აყენებს განსაკუთრებით უსაფრთხოების სფეროში ჩვენი ურთიერთობის ინტენსიფიკაციის აუცილებლობას. სწორედ ამ მიზნით ჩამოყალიბდა სამხრივი თანამშრომლობის ფორმატი თავდაცვის სფეროში და წლების განმავლობაში გვაქვს უპრეცედენტოდ პოზიტიური დინამიკა. ჩვენ ერთობლივად აღვნიშნეთ, რომ 2017 წელი იყო ერთ-ერთი წარმატებული წელი, განსაკუთრებით ერთობლივი სამხედრო წვრთნების ორგანიზების თვალსაზრისით, რამაც კიდევ ერთხელ მოგცა მოტივაცია მომავალში ეს თანამშრომლობა ამ კუთხით გავაფართოვოთ. მე მოხარული ვარ, რომ დღეს სწორედ მემორანდუმს მოეწერა ხელი, რომელიც ითვალისწინებს თანამშრომლობის სწორედ უფრო გაფართოებულ ფორმატებს და ადეკვატურად ასახავს სწორედ იმ დინამიკას, რომელიც წლების განმავლობაში მივიღეთ და რომელიც მომავალი განვითარებისთვის საუკეთესო საფუძველს გვაძლევს. მე მინდა განსაკუთრებული მადლობა უთხრა თურქეთის თავდაცვის მინისტრს, აზერბაიჯანის თავდაცვის მინისტრს და მთავრობებს და ხალხს, რომ ისინი ყოველთვის სხვადასხვა საერთაშორისო ფორმატების ფარგლებში აფიქსირებენ მტკიცე მხარდაჭერას საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მიმართ. სამწუხაროდ, ჩვენი ქვეყანა არის ოკუპირებული რუსეთის ფედერაციის მიერ და აუცილებელია მაქსიმალურად გაგრძელდეს დეოკუპაციის პოლიტიკა, ოკუპირებული ტერიტორიების არაღიარების პოლიტიკა, რა თქმა უნდა მშვიდობიანი გზით, და ჩვენ თურქეთს, აზერბაიჯანს განვიხილავთ როგორც ამ მიმართულებით ჩვენს სტრატეგიულ მხარდამჭერებს რეგიონში. ჩვენ ასევე განსაკუთრებულად ხაზი გაუსვით საქართველოს ნატოში ინტეგრაციის პერსპექტივას. აქაც თურქეთი არის რეგიონში მთავარი მოკავშირე და ჩვენი თანამშრომლობა მიზნად ისახავს სწორედ მუდმივი მზადყოფნით ავამაღლოთ ჩვენი შეერაღებული ძალების თავშობადობა. ამ მიმართულებით რასაკვირველია, წრთნებთან ერთად განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება სამხედრო განათლებას და ჩვენ გვაქვს უკვე
საკმაოდ დიდი და კარგი შედეგი 1000-ზე მეტმა ოფიცერმა სხვადასხვა კურსების ფარგლებში მიიღო თურქეთში მონაწილეობა და ამისთვის ვართ ძალიან მადლიერები. ჩვენ ასევე ვართ დაინტერესებულები და უკვე კონკრეტული თარიღებიც გამოსაზღვეთ იმისთვის, რომ სამხედრო ტექნიკურ სფეროში ვითანამშრომლოთ. თურქეთს აქვს ამ თვალსაზრისით მნიშვნელოვანი პროგრესი, რაც აღიარებულია საერთაშორისოდ და ჩვენც ბუნებრივია ვახორციელებთ რა ჩვენი შეერაღებული ძალების მოდერნიზებას. ვართ ძალიან დაინტერესებული თქვენი მიღწევებით და გვინდა, რომ სამუშაო ჯგუფის ფარგლებში ეს თანამშრომლობა მომავალში გაგრძელდეს. კიდევ ერთხელ მინდა ბატონო მინისტრო გულთბილი მადლობა მოგახსენოთ მთელი დელეგაციის სახელით ასეთი მასპინძლობისთვის და განსაკუთრებით კიდევ ერთხელ ვამბობ თქვენს უსაყვარლეს მხარეში, თქვენს მშობლიურ კუთხეში ჩვენი მიღებისთვის, რაც კიდევ ერთხელ ამ ემოციას, მეგობრობის ემოციას და განსაკუთრებულ მეგობრულ ატმოსფეროს ამყარებს. დიდი მადლობა ამისთვის.